ბაჰარი. რა ჩვეულებრივი ამინდია. რა სასიამოვნო ნიავი უბერავს. მართლაც მშვენიერი ამინდია. Sen de öylesin. Yani შენსავით. იმის თქმა მინდა, რომ თითქოს გამხიარულდი, გამოცოცხლდი. ამისთვის განსაკუთრებული მიზეზი გაქვს? Bilmem. არ ვიცი. უბრალოდ ბედნიერი ვარ. Uzun zamandır ასე კარგად თავი დიდი ხანი არ მიგრძვნია. Çok sevindim. ძალიან მიხარია. Seni böyle görünce ben de მიხარია ასეთ მხიარულს რომ გხედავ. Benim böyle ამაში olmamın შენც დიდი წვლილი მიგიწვდის, შერეფ. Ne zaman canım ყოველთვის როცა თავს ცუდად ვგრძნობდი, მამხნევებდი. Teşekkür ederim. გმადლობ. Estağfurullah Bahar. არაფერს ბაჰარ, სამადლობელი რა არის? Her zaman ყოველთვის შენ გვერდით ვარ. მე რომ განსაცდელში აღმოვჩენილიყავი, შენც იგივეს გააკეთებდი. Bugün ბაჰარ, sinemaya gidelim mi? კინოში ხომ არ წავიდეთ? Olur. წავიდეთ. Hangi რა გადის? ახალი ფილმი გამოვიდა, კრიმინალური ჟანრის. თუ გინდა ვნახოთ. კრიმინალური ჟანრის? Evet. რა არ გინდა? Ya önceden არ მახსოვს ავარიამდე რა ჟანრის ფილმები მიყვარდა. მეხსიერების დაკარგვის მერე რამდენიმე არაჩვეულებრივი ფილმი ვნახე. ძირითადად არტჰაუს ფილმები. Yani იცი, ჩხუბის ყურება არ მიყვარს, შერეფ. sevmiyorum Şeref. Bildiğin სხვა ფილმს ვნახავდი. film var mı? Onu izlemeye gidelim. არტჰაუსის ჟანრის. Art House. არტჰაუსი? ჰაუსი, სახლი და Art ne? და არტი? Art არტჰაუსი. Bağımsız film ასე yani. უწოდებენ საავტორო და მოუკიდებელ კინოს. Böyle büyük არტჰაუსი ფართო აუდიტორიისთვის არ არის გათვლილი, როგორც მაღალბიუჯეტიანი სტუდიური ფილმები. ძირითადად დაბალბიუჯეტიანი დამოუკიდებელი ფილმებია. Klasik sinema akımlarının ის მიზნად ისახავს კლასიკური კინოს ტენდენციებისგან თავის დაღწევას. Sanat kaygılı აქ მთავარი ხელოვნებაა. Evet. გასაგებია. Neyse. კარგი. Ben senin ამ kafanı ყველაფრით şişirmeyeyim თავს აღარ şimdi. შეგაწყენ. Olur, senin კარგი, seçtiğin o aksiyon კრიმინალური filmine ჟანრის ფილმი ვნახოთ. Ya yok. Öyle არა, ასე არ გამოვა. Sırf ისეთ ben ფილმს beğeniyorum ნუ diye ვნახოთ, istemediğim რომელიც filmi შენ არ izlemek გაინტერესებს. zorunda kalmam. ვნახოთ ის, რაც შენ გინდა. Süper. კარგი. Bugün მაგრამ iptal edelim დღეს o არა. zaman. Bak, yakında çok güzel მერე bir ჩვენს film festivali ქალაქში gelecek buraya. კინოფესტივალი ჩატარდება. Sabahtan akşama kadar დილიდან art საღამომდე house არტჰაუსის კინოჩვენება იქნება. Onları izleriz, olur mu? მაშინ წავიდეთ, კარგი? მართლა? რა თქმა უნდა. Daha iyi olur. უკეთესიც იქნება. Biletler bende. ძალიან კარგი. ბილეთებს მე ვყიდულობ. აი, სწრაფად, სწრაფად გაიმძერით. აი სურხანი მიკაპის დანახვაზე უნდა აღფრთოვანდეს. აი, ჰადი იმედი მაქვს ჰაჯერ. Simge Hanımlar da gelecek değil mi bugün? დღეს სიმგი ჰანიმიც მოვა? მოვა, მოვა, აუცილებლად მოვა. დარწმუნებული ვარ. Yani. ლეილა ძალიან გაგიმართლა. Bedavadan reklam ატელეის უფასო რეკლამას უკეთებენ. ყოჩაღ. Artık burası dolar. მალე აქაურობა დოლარებით გაივსება. İnşallah, inşallah. იმედია, ჰაჯერ. Zanca. ჰაზან. Biraz seninle შეიძლება დაგელაპარაკო. Ay, fırına gitmeyi unuttum. საცხობში წასვლა დამავიწყდა. ახლავე წავალ. არ გინდა, მე წავალ. ლეილა, მერე ვილაპარაკოთ. Nurcan sen de birazcık ნურჯან, კარგად გაწმინდე. Bak şu tarafta ფანჯრის კუთხეში ლაქაა. არ დაგვრჩეს. გაწმინდე. Camları. კარგი. Güzel sil anam. მიდი, მიდი, გაწმინდე, გაწმინდე. Neyi konuşacaksak? რას მეტყვი? სალაპარაკო რა გვაქვს? Allah Allah. უკვე ყველაფერი გადაწყვიტე. როგორც იქნა. შერეფს თავი დავაღწიე. Atlattım. Bundan sonra მე ყოველთვის შენ გვერდით ვიქნები. არასოდეს მარტო არ დაგტოვებ. Yakında her şey მალე ყველაფერი კარგად იქნება. Ve bir daha asla eskisi gibi მალული შეხვედრები დასრულდება. Bahar. ბაჰარ, Ne yaptınız? რაუფ ბეისთან შეხვედრას აპირებთ? E peki bu შერეფი გვერდიდან არ გშორდება. რა უნდა ქნა? Ben onu atlatırım. რამეს მოვიფიქრებ. პრობლემა არ არის. Demir de biraz ters. დემირი აისუნს ცოტა ხანს ატელიეში დაელოდება. მერე როგორღაც თავს დაიძვრენს და დამიკავშირდება. მეც მაშინვე წავალ. İyi madem. კარგი. Ama bak მაგრამ yine de dikkatli ფრთხილად იყავი. kızım. Yani Aysun აისუნმა რომ გაიგოს, რაუფ ბეის შეხვდით, უსიამოვნებაში გაეხვევით. Endişelenmeni ვიცი. anlıyorum. Ama inan ki başka ვღელვე, მაგრამ çaremiz yok. სხვა გამოსავალი არ გვაქვს. Rauf Bey bana yardım etmeye söz ვიცი, verdi. რაუფი დამეხმარება. დამპირდა. Ayrıca Aysun'u başka türlü სხვაგვარად alt edemeyiz. აისუნს ვერასდროს მოვიშორებთ. Babamın cinayetinden onu ის თვლის, რომ მამაჩემის სიკვდილში ის არის დამნაშავე. Aysun'a karşı bir ესე იგი, ამის მტკიცებულებები აქვს, არა? Ayrıca bizim სულ უმნიშვნელო სამხილიც კი საკმარისი იქნება. İşimizi ასე ვერ გავრისკავთ. რა თქმა უნდა, შვილო. Sen merak ნუ ღელავ, ყველაფერი კარგად იქნება. Her şey yoluna girecek. თქვენზე ვნერვიულობ, ძმაო. როგორ ხართ? ბაჰართან ყველაფერი კარგად არის? İyiyiz, iyiyiz, güzel. კარგად ვართ, კარგად. მალე ყველაფერი კიდევ უფრო კარგად იქნება და ბოლოს და ბოლოს მშვიდი ცხოვრებაც გვეღირსება. Az kaldı. იმედი მაქვს, ძმაო. იმედი მაქვს, ასე იქნება. Sen nasılsın güzel? შენ როგორ ხარ ძვირფასო? Ayşe ablayı და აიშე კი გავაფრთხილე, მაგრამ თავადაც უნდა იზრუნო საკუთარ თავზე. მადლობა ღმერთს, კარგად ვარ. ძმაო, სუფთა ჰაერმა კარგად იმოქმედა. მალე გამოჯანმრთელდები. İyi bakalım. მიხარია ამის მოსმენა. კარგად დაისვენე, მომჯობინდი. Bizi de düşünme. ჩვენზე არ იდარდო, კარგი? კარგი ძმაო, დროებით. Görüşürüz prensesim. კარგი, დროებით. საყვარელო, უკვე თქვენს რაიონში ვარ. Tamam. კარგი, მალე გამოვალ და შეგხვდები. კარგი ძვირფასო, დროებით. ეს კარგია, შვილო. ბაჰარი თანახმა იყო იმ ფილმის სანახავად წასულიყავით, რომლის ნახვაც შენ გინდოდა. რატომ გადაიფიქრე? აბა რა უნდა მექნა? Sırf ben istiyorum. ჩემ გამო უნდა ეყურებინა ფილმისთვის, რომელიც μας არ აინტერესებს. Hem onun თავი დამცირებულად ვიგრძენი. hissettim. Öyle olunca ხომ არ დავაძალებდი, არა? edemedim işte. Ah, söylediğin şeye რას ამბობ? bak. Bahar öyle bir kız mı? ბაჰარი ასეთი არ არის. O bile isteye insanlar ის ზემოდან არავის უყურებს. კარგად აღზრდილი გოგოა. ქედმაღალი არ არის. სულ ტყუილად გეწყინა. Sen kendin alınmışsın. სულ ტყუილად. Ya ხო, ვიცი, ბაჰარი ზემოდან არავის უყურებს, უბრალოდ თავი არასრულფასოვნად ვიგრძენი. ასეც არის. Yalan da değil. მისნაირი განათლებული გოგოს გვერდით ცხადია გაუნათლებელი და უცოდინარი ვარ. İşte. გონება მაქვს, მაგრამ რად გინდა, რაში ვიყენებ? Hiç sıfır. ბაჰარმა მეხსიერება დაკარგა, მაგრამ ჩვენ შორის მაინც დიდი უფსკრულია. Oğlum kendine çok fazla შვილო, თავს უსამართლოდ ექცევი. Yeter artık dediklerini შეწყვიტე ამაზე ფიქრი. მერე რა რომ შენზე განათლებულია, ამაში ცუდი რა არის? გამოცდას ხომ არ გიწყობს? Gönüllerin bir olması. მთავარია ერთნაირად ფიქრობდეთ. Sen ასე თუ გააგრძელებ, გოგოს ქრძნობებში ვერასდროს გამოუწყდები. ახლა წადი და გოგოს ქრძნობების შესახებ შენ უთხარი. არა, არ შემიძლია. მან თავის შესაფერისად უნდა მიმიჩნიოს, უნდა დავუმტკიცო, რომ მე ის ადამიანი ვარ, ვისთანაც საუბარი, აზრების გაზიარება შეუძლია. ამას როგორ დავამტკიცებ? Olacak işte bir şey. რამეს მოვიფიქრებ. Hayırlı olsun გილოცავ დემირ. იმედია ბედნიერები იქნებით. Çok sağ ol. გმადლობ ჰაზან. Tebrikler. გილოცავთ. Mutluluklar dilerim. Tebrikler. ბედნიერებას გისურვებთ. ახლა კი კაბა ვნახოთ. Gelinlikten önce მაგრამ ჯერ ben size მინდა bir şey რაღაც göstermek გიჩვენოთ. istiyorum. Bakın შეხედეთ. Demir bana ne დემირმა aldı. მაჩუქა. Çok güzel. ძალიან ლამაზია, არაჩვეულებრივია. Mersi. გმადლობთ. Evet. აბა, Gelinliği ახლა კაბა görebilirim. ვნახოთ. გთხოვთ. Çok güzel. საოცარია. Beklediğimden იმაზე daha da ბევრად güzel უკეთესია, ვიდრე ველოდი. İsterseniz თუ გნებავთ, biraz სამუშაო da პროცესზეც გიამბობთ. Olur. რა თქმა უნდა. კაბისთვის უმაღლესი ხარისხის ქსოვილი გამოვიყენეთ. ამაში თავად დარწმუნდებით თუ შეეხებით. Gayet. მართლაც კარგია. თუ სურვილი გექნებათ, ამ ქსოვილით სიძისთვის ცხვირსახელს შევკერავთ. რას ფიქრობთ? არაჩვეულებრივი იდეაა. ასე არ არის, დემირ? რა თქმა უნდა. აისუნ ხანიმ, ერთმანეთს ძალიან უხდებით. საქორწილო სამოსში თვალის მომჭრელი იქნებით. ასეა. Şu gördüğünüz inciler მარგალიტები, რომლებსაც აქ ხედავთ, ხელით არის მიბნეული. საოცრებაა. მართლაც რა ელეგანტურია, არა? მართლაც. ულამაზესია. Siz devam edin. თქვენ გააგრძელეთ. Ben bir saniyenizi მე ორი alacağım. წუთით დაგტოვებთ. ჰაზან, გამომყევი. Bir gelir misin sen benim მოდი, მოდი, გთხოვ. Gel bakayım kızım. რა ხდება? Ne oldu? განაწყენებული ჩანხარ. Senin suratın nasıl? მოხდა რამე? Neye canın sıkıldı? Yok bir şey Aysun. არაფერი აისუნ ხანიმ. დავიღალე, მიზეზი ეს არის. Hazancığım, ჰაზან, söyler misin lütfen? მომიყევი გთხოვ. თქვენთვის ასეთ მნიშვნელოვან დღეს არ მინდა თავი მოგაბეზროთ. საჭირო არ არის. Hazancığım ben Hazan, çok mutluyum. დღეს Ve ძალიან canımı hiçbir ბედნიერი şey ვარ. sıkamaz. ხასიათს Ama ვერაფერი dinlemek გამიფუჭებს. istiyorum seni. ასე რომ მითხარი. Leyla abla ლეილამ ყველას უთხრა, რომ კაბა მან შეკერა. söylemiş. Ama çizimleri მაგრამ de, მოდელის ესკიზი ხომ ჩემი შექმნილია? ხელით ნამუშევარიც ჩემია. დილამდე ვმუშაობდი, სანამ თითებზე ბუშტუკები არ ამომივიდა. თითოეული მარგალიტი ჩემი ხელით მივაკერე. მერე ფულის საკითხიც დადგა. მოვილაპარაკეთ, რომ თანხას შუაზე გავეყოფდით, მაგრამ გაყოფა გადაიფიქრა. მეტყვის, რომ ნაკლები აიღო და ნაკლებსაც გადამიხდის. ლეილა პირში მიღიმოდა, მაგრამ დანა ზურგში ჩამცხო. და შენ რა გააკეთე, როცა ამის შესახებ გაიგე? Yüzleştin mi? არ უსაყვედურე? Hesap sordun mu? არ ეჩხუბე? Ah ჰაზან, ah ჰაზან. Yine რატომ hakkını აძლევ yedirdin, უფლებას, რომ გამოგიყენონ? Gel sen benimle. შევიდეთ. Astarının მიუხედავად იმისა, რომ ქსოვილი თხელია, გამჭვირვალე არ არის. Harika. საუცხოოა, გეთანხმები. Muazzam, çok güzel. ხომ არ მოიწყინე? არა, უბრალოდ მსგავს რამეებს მიჩვეული არ ვარ. Sen git canım. წადი დემირ. Zaten gezdirdim. დანარჩენს ჩვენ მივხედავთ. დარწმუნებული ხარ? თუ გინდა დავრჩები. შეგიძლია წახვიდე. ქორწილამდე პატარძლის კაბაში ნახვა ცუდის ნიშანია დემირ-ბეი. Bunlar batıl ეს სრულ რწმენაა. მე ამის არ მჯერა. ადამიანი თავის ბედს თავად წერს. მართალი ხარ. Kendi sonunu kendimiz. სამარეს თავად ითხრი აისუნ. რადგან ასეა წავალ. მართალია შენ სტანზე არ მინახავს, მაგრამ დარწმუნებული ვარ ძალიან მოგიხდება. Ben uğurlayayım seni. გაგაცილებ. Görüşürüz. ნახვამდის. Güle güle canım. Geldiğin için დროებით teşekkür საყვარელო ederim. გმადლობ რომ მოხვედი. Görüşürüz. დროებით. Ne güzel. რა არაჩვეულებრივია. Mutluluğunuz gözlerinizden თვალებზე გეტყობათ, რომ ბედნიერი ხართ აისუნ ხანიმ. İnşallah bir ömür mutlu იმედი მაქვს მთელი ცხოვრება ასე იქნებით. Canım. იმედია. Gerçek aşk söz როცა საქმე konusuysa ნამდვილ სიყვარულს ეხება, bu zamana kadar გავიწყდება çektiğin ის ტკივილი, bütün რაც acıları გადაიტანე unutuyorsun. Her şey და senin ბედნიერი gidiyor. ხდები. Çok mutlu ძალიან oluyorsun. ბედნიერი. Birbirinizi bulmanız გაგიმართლათ, ne რომ büyük şans. ერთმანეთი იპოვეთ. Demir abiyle იმედი birbirinizi მაქვს თქვენ და დემირი ყოველთვის ერთად იქნებით. Hazancığım ჰაზან მისმინე, benden sana კიდევ bir ერთ tavsiye რჩევას daha. მოგცემ. Aşk söz როცა საქმე konusuysa სიყვარულს ეხება, işini asla იღბლის şansa იმედად bırakmayacaksın. არასდროს იყო. Nasıl yani? ეს როგორ? Onu da zamanı მოვა დრო gelince და აგიხსნი. anlatacağım sana. Gel benimle. წამოდი. Aysun Hanım. აისუნ ხანიმ, Başkasının emeğini სხვისი მიღწევების მithვისება ძალიან ულამაზო საქციელია, ლეილა ხანიმ. Anlatırken თქვენ კი ამას აკეთებთ ისე, რომ არც გვრცხვენიათ. Hanımlar, მისმინეთ, bu კაბა, gördüğünüz რომელსაც აქ şahane ხედავთ, gelinliğin ამ tasarımını da გოგოს მიერ dikimini არის de bu kız შექმნილი. yaptı. ლეილა ხანიმი კი kendi emeği gibi სხვის ნამუშევარს თავისად ასაღებს. რა? როგორ? ლეილა ხანიმი იტყუება? Söyle. თქვი ჰაზან. Hazan, ჰაზან, söyle. თქვი, Bu gelinliğin თქვი რომ dikimini ესკიზი ve tasarımını და da ben ნაქარგი yaptım. შენი ხელით არის შექმნილი. Konuştum. ჩვენ რა ვილაპარაკეთ? Ne რა გითხარი? sana? Hiçbir zaman გიყენებენ. hakkını არავის მისცე შენი დამცირების უფლება. Kendini ezdirmeyeceksin demedim mi? გასაგებია? Hadi canım. მიდი. Söyle şimdi. თქვი რომ შენ შეკერე. Ben yaptım. თქვი. Ben yaptım. დიახ, მე შევკერე. Bu gelinliğin ეს კიზი და ნაქარგი. მე შევქმენი. çizimleri de ben yaptım. მე. რა? ეს როგორ? შოკში ვარ. ეს როგორ იკადრა? წარმოუდგენელია. Aferin. ყოჩაღ. ბაჰარ? ეს არის აისუნს დავშორდი. მანქანაში ვჯდები. İyi yapmışsın. კარგი, ფრთხილად იყავი. Olmakta fayda var. Biraz daha კარგი, ფრთხილად ვიქნები. Hazırsın sen değil mi? შენთან მოვალ. ხო, Hazırım ben de. მზად ვარ. Çıkıyorum o zaman. მალე გამოვალ. Görüşürüz გელოდები aşkım. საყვარელო. Tamam. კარგი, მოვდივარ. Bahar. ბაჰარ, გადიხარ? Evet, ხო, çıkıyorum. გავდივარ დაოგონო. Ya hazır რადგან აქ ხარ, შეამოწმე, შერეფი ბაღში ხომ არ არის? Aa, yok yok. არა შვილო, შერეფი სადღაც წავიდა. თქვა რომ საქმეები აქვს. Aysun Hanım'ın odasını აი ნური აისუნ ხანიმის ოთახს ალაგებს. შეგიძლია წახვიდე. İyi o zaman. კარგი, Şimdi ესე იგი შერეფი არ შემხვდება. Uğraşmama gerek kalmadı. Hadi გავიქეცი. ფრთხილად იყავი. კარგი. ღმერთო, დაეხმარე ამ გოგოს. Onları her türlü ავი თვალისგან დაიცავი. Ay gerçekten çok ayıp. ვერ ვიჯერებ. Ben gelinime hiç böyle bir şey ლეილა ხანიმისგან yakıştıramam. ამას არ ველოდი. Kendi emeği gibi სხვა სინამუშავარი როგორ მიითვისა. Aklınca kızın üzerinden prim ქულების yapacak. მოპოვებას ცდილობდა. ჩვენს მეგობრებთან რეკომენდაციას თუ გავუწევდით, წარმოიდგინეთ რა უხერხულ მდგომარეობაში აღმოვჩნდებოდით. დაუჯერებელია. Ama მე ვეუბნებოდი, ლეილა არ გინდა. ეს არ გააკეთო მეთქი, მაგრამ არ მომისმინა. Böyle olacağını ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. Bırak Hacer. საკმარისია ჰაჯერ. Bundan sonrasını kendisi კარგი იქნება თუ დაფიქრდება. Kendi etti kendi. რაც დათესა ის მოიმკა. Neyse. კარგი, Biz işimize მოდი გავაგრძელოთ. Hazancığım, ხაზან, ben bu şahane ერთი სული მაქვს კაბას როდის მოვიზომავ. istiyorum artık. Hemen ახლავე აისუნ ხანიმ. Hadi canım. მოდი საყვარელო. გონა ხაზანს ასე მოვექცეოდი ნურჯან. Ben onun სამსახურში მივიღე. Ne biliyorsa კერვა ona ben ვასწავლე. öğrettim. რაც იცი, ჩემგან ისწავლა. Biriyim. Yarın მისთვის მხოლოდ კარგი მინდა. hayal ederken ვფიქრობდი ერთ დღეს ატელიეს მას დავუტოვებ მეთქი, ის კი როგორ მომექცა. Haklısın Leyla. მართალი ხარ ლეილა. ხაზანი ცუდად მოგექცა, მაგრამ დამშვიდდი. ასე ნუ განიცდი. Hadi toparlan biraz. თავს ასე ნუ მოექცევი. Bugün yine çok როგორც ყოველთვის ულამაზესი ხარ. Teşekkür ederim. გმადლობ. Demir. დემირ. Yakında bütün როცა ყველაფერს მოვაგვარებთ, olanları, her şeyi çözüp მალულე შეხვედრა აღარ მოგვიძევს. Sadece birlikte და მერე vakit სულ geçirmek ერთად için de ვიქნებით. buluşabileceğiz, değil mi? ეს დრო მალე დადგება. ნუ გღელავ. სანამ ერთმანეთი გვეყვარება, ჩვენს დაშორებას ვერავინ შეძლებს. ამიტომ ერთმანეთს არასდროს დავშორდებით. არასდროს ყოველთვის ერთად ვიქნებით, საყვარელო. მე შენ ყოველთვის მეყვარები, ბაჰარ. Seni sonsuza მეც ყოველთვის მეყვარები, დემირ. წავიდეთ. მიხარია რომ მოხვედი. მიხარია საბოლოოდ ჩემი ნდობა რომ გადაწყვიტე. მითხარი, რა შემიძლია შენთვის გავაკეთო? Bir dakika. ერთი წუთით. Hemen geleceğim. ახლავე. ეს აქ რას აკეთებს? მარტო რატომ არ მოხვედი? რა ხდება ბაჰარ? იმდენად მიამიტი ხარ, რომ მის ადვოკატს ენდობი? ისიც რომ მისი თანამზრახველი იყოს? Lütfen sakin olun. დამშვიდით, ბიძია რაუფ. Bir saniye მომისმინეთ. beklersen eğer ყველაფერს მოგიყვებით. sana her şeyi anlatacağım. როცა ყველაფერს მოვისმენთ, Gerçekleri მიხვდებით. duyduktan sonra დემირი Demir'in bizimle aynı ჩვენ tarafta მხარეს არის. olduğunu anlayacaksın. Hadi kavgaya. საქმის გარჩევის დროს დაგებარებინე არ გამიკვირდებოდა, მაგრამ ბიბლიოთეკაში რა საქმე გაქვს? ხომ გითხარი, წიგნი მჭირდება art house კინოზე. ამდენ წიგნში მარტო ვერ ვიპოვი. Tek başıma bulamam. Sen de bana yardım edeceksin. O ne öyle ya? ძმაო, ეს არტი მარტი რა ჯანდაბაა. კაცებისთვის არ არის. Kardeş bizi ჩართე კრიმინალური ჟანრის ფილმი. Aşk bir dövüş filmi. სხვა რაში გაინტერესებს? Oğlum kaç kere მე art house-ზე გელაპარაკები, შენ კი ისევ კრიმინალურ ჟანრზე ლაპარაკობ, ჯაბარ. ხელოვნება, ხელოვნება. მოსაწყენი ფილმი, სადაც ცოტას ლაპარაკობენ. რა გაუგებარი ხარ მეგობარო. Ne cahilmişsin bu. ღმერთო ჩემო. წამოდი. Rauf amca. ბიძია რაუფ. როგორც მიხვდით, მე და დემირი ერთმანეთს ვხვდებით. Yani ona ამიტომ მიზეზი იმისთვის, რომ არ ენდოთ, არ არსებობს. Sen Aysun'a შენ ხომ აისუნზე ხარ დანიშნული? Şimdi Bahar'ı იქნებ ბაჰარს ატყუებ. çalışıyorsun. იქნებ ეს თქვენი მზაკვრული გეგმის ნაწილია. Olmadığını nereden bileceğim? Rauf. რაუფ ბეი, Şüphelenmekte უფლება გაქვთ ჩემში ეჭვი შეიტანოთ, მაგრამ Ama işin მაგრამ aslı საქმე ისე არ არის, როგორც გგონიათ. Biz მე და ბაჰარი იქამდე ვხვდებოდით ერთმანეთს, hala en başından ვიდრე ავარიაში მოყვებოდა და მეხსიერებას დაკარგავდა. ეს სიმართლეა? ხო, სიმართლეა. Hatta დემირიც ფიქრობს, რომ Demir de babamı მამაჩემის Aysun'un სიკვდილში öldürdüğünden აისუნის ხელი şüphelenmiş. ურევია. Ama მაგრამ. Aysun bana daha იმის fazla შიშით zarar აისუნმა verir diye კიდევ რამე არ korktuğum için დამიშავოს, hiçbir şey yapamadım. ხელფეხი აქვს შეკრული. Daha fazla mı? კიდევ რამე? O dönem იმ მომენტში Aysun აისუნმა მოახერხა და ჩემზე მეურვეობა მოიპოვა. Bana da bir takım რაღაც ilaçlar ტაბლეტები vererek დამალევინა. dengemi bozup beni akıl hastanesine ჰალუცინაცია გამოიწვია. Demir'e de მერე კი ფსიქიატრიულში მომათავსა. Aşık olduğu için რადგან ის დემირით არის onu elde შეპყრობილი. etmek için bana zarar და ემუქრა, vermeye tehdit etmiş. რომ თუ მასთან არ ექნებოდა, ზიანს მომაყენებდა. Demir de დემირი elimi ჩემს დასაცავად ყველაფერზე წავიდა. onun her istediğine boyun სწორედ eğmiş. ამ მიზეზით დაინიშნა მასზე, Yani ikisinin მან იცოდა, nişanlanmasının altında რომ yatan ჩემი tek sebep. სიცოცხლე საფრთხეში იყო. Demir de სიმართლეს hayatımı tehlikede ამიტომ არ gördüğü için მეუბნებოდა. gerçekleri söyleyememiş. O zaman ესე sen de იგი თავიდან başından მე beri იცოდი რა kadının nasıl bir ქაჯიც იყო. şeytan olduğunu biliyordun. Aslında ვიცოდი რომ en başında სასტიკი, ne kadar საშიში და ამბიციური ქალი იყო, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი თუ ადამიანს მოკლავდა. თქვენთან დალაპარაკებას ვცდილობდი, გახსოვთ ვილაში მოხვედით, როცა ბაჰარი საავადმყოფოდან გამოწერეს. Ben აისუნმა მაშინ denedim. Hatta bana სახლიდან გაგაგდოთ. sonra konağa gelmiştiniz. იმ დღეს ვცდილობდი Sonra სწორედ იმ დღეს თქვენთან დალაპარაკებას. O gün de konuşmak istedim sizinle. გახსოვთ? Bu iş burada არ იფიქრო რომ ყველაფერი დამთავრდა. Bırakmayacağım. ბაჰარს შენთან არ დავტოვებ. Ben gelip ახლავე მოვალ. დახმოვანებულია ტელეკომპანია იმედის.